მოგესალმებით თქვენ ნანიკოს პოდკასტს უყურებთ. პირველ რიგში მინდა მოგიწოდოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი დაგულე სპორტი, დატოვოთ კომენტარები, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, თქვენი უკავშირი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩემი მორიგი ეპიზოდი ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ფეხბურთის გულშემატკივრისთვის ძალიან საინტერესო იქნება. ჩემი სტუმარი არის საქართველოს 21 წლამდე ნაკრების მთავარი მწვრთნელი რამაზ სვანაძე. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის და ესე ვიგილოცავთ ახალ გადაცემას. პირველად ვარ თქვენთან სტუმარი და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება. მეც დარწმუნებული ვარ ამაში. დავიწყოთ U21-ით. პრინციპში არასახარბიელო სატურნირო მდგომარეობა ამ წუთისთვის რა არის ამის მიზეზები? აქვს თუ არა ამის კონკრეტული მიზეზი? პირველ რიგში მინდა დაგეთანხმოთ იმაში, რომ სატურნირო მდგომარეობის მხრივ რა თქმა უნდა ნამდვილად არ ვართ კმაყოფილები მოცემულობით, რომელიც დღეს აგვაქვს. ამას აქვს ძალიან ბევრი მიზეზი, ამას აქვს მიზეზები როგორც ობიექტური, ასევე რა თქმა უნდა სუბიექტური მიზეზებიც. მიზეზების ჩამოთვლას ალბათ უფრო კითხვა-პასუხის რეჟიმში ჯობია რომ განვაგრძელოთ, თუმცა ერთი რაც უნდა ითქვას, ეს არის აუცილებლად ის ფაქტორი, რომ დღეს ჩვენს ხელში არის თაობა, რომელსაც აქვს პრობლემა. ეს პრობლემა პირველ რიგში არის ის, რომ მათ არ აქვთ ის საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც საჭიროა ესეთი დონის თამაშებისთვის. ადრეც თქვი და კიდევ განმეორდები, რომ მათ პირდაპირ მოუწიათ შესარჩევი ეტაპის დაწყება. ეს გამოიწვია იმან, რომ ევროპის ჩემპიონატი ვითამაშეთ ზაფხულში, რომელსაც დრო საერთოდ არ ქონდა იმისთვის, რომ თუნდაც შეთამაშების მხრივ მომზადებული შევხედოთ ამ ყველაფერს. პლუს ამას დაემატა ბევრი ისეთი ფეხბურთელის ტრამვიანობა, რომლებიც რეალურად ლიდერებად მოვიაზრებ მე პირადად ამ ნაკრებში და ამ ყველაფერმა საერთო ჯამში მოიტანა ის მდგომარეობა, რომელიც ჩვენ გახვა სატურნირო მდგომარეობას გულისხმობთ, რა თქმა უნდა. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უიმედოთ ვართ, ეს არც იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ პოზიციების დათმობას ვაპირებთ პირიქით, როგორც ადრე, ისევე მთელი მეორე წრე წინ არის და ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი მაქსიმუმი გავიღოთ და რეალურად ჩემი როგორც საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელის მიზანიც, мотиваციაც და ყოველი დღე არის ის, რომ ნებისმიერი გუნდი, ვინც არის ჩემს ხელში, მე მივახციო იმას, რომ თითოეულმა ფეხბურთელმა ინდივიდმა და ესევე გუნდმა შეძლოს ის, რომ თავისი 100% აჩვენოს მოედანზე, შესაბამისად გუნდმაც მიიღოს ის 100%, რაც მას შეუძლია. თაობები იცვლებიან, თაობები ერთმანეთს არ გავს. ამიტომ ესეთი მომენტების ფეხბურთში გარდაუვალი მომენტია. ცოტა უჩვეულო მდგომარეობა პირადად ჩემთვის იმ მხრივ, რომ უკვე 7 წელი დამთავრდა და მერვე წელი მიდის, რაც საქართველოს ნაკრების მწვრთნელი ვარ, ჯერ იყო 19 წლამდე ნაკრები, შემდეგ ახალგაზრდული ნაკრები და პირველი ზამთარია და პირველი წლის ბოლოა, რომელსაც სატურნირო მდგომარეობიდან გამომდინარე არასახარბიელო სიტუაციაში ვხვდებით. თუმცა ეს ფეხბურთის ნაწილია და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი გამოსწორდება და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს თაობაც შედგება და ის უპირველესი მიზანი, რაც არის ჩვენი მიზანი, ახალგაზრდულ ნაკრებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის არის ის, რომ მაქსიმალურად მიიღოს შევსება ეროვნულმა ნაკრებმა ჩვენგან, მაქსიმალურად გაითავისოს ის სათამაშო ფილოსოფია, სათამაშო სტილი თუ მანერა, რაც დანერგილია ფეხბურთის ფედერაციაში ჩვენთან ნაკრებებში. ამიტომ უპირველესი მიზანი, რა თქმა უნდა, ეს არის. თუ შედეგები იგივე იქნება, რაც ჰქონდა წინა წლებში, ამას მხოლოდ გაგვეხარდება და ამისთვის ყველაფერი კეთდება და კვლავ გაკეთდება, თუმცა არის რამოდენიმე ფეხბურთელი, რომელიც ძალიან ახლოს არის იმასთან და აქვს იმის პოტენციალი, რომ ძალიან მოკლე ვადებში სრულფასოვანი წევრი გახდეს ეროვნული ნაკრების და ყველაფერი იქიდან ის მიმართული, რომ ეს ყველაფერი ისე წარიმართოს, რომ როდესაც მათ მოუწევთ და თუ მოუწიათ ეს ყველაფერი ეს მათზე რა თქმა უნდა დამოკიდებული, ისინი უკვე სრულფასოვანი წევრები გახდნენ ეროვნული ნაკრების. აი რეალისტური გათვლებით ამ ჯგუფში არსებობს თუ არა საფუძველი, აი ერთგვარი დაქამბექება მოხდეს, ანუ ბრძოლაში ჩაერთოს. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ბოლომდე ბრძოლაში ვიყოთ. სამწუხაროდ უკვე ჩვენზე აღარ არის დამოკიდებული თუ სუფთა რეალისტურად შევხედავთ ამ ყველაფერს, თუმცა აქაც ყოველთვის უნდა გავავლოთ ის ხაზი და რა არის ეს ხაზი და ძალიან
ძალიან ბევრი გამოხმაურება იყო თუნდაც აი ამ ბოლო შედეგებზე და მინდა ყველას უთხრა ერთი და ყველაზე მთავარი, რომ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები არის გუნდი, რომელიც არის ქვეყნის მეორე გუნდი და ყველაზე ახლოს დგომი გუნდი ეროვნულ ნაკრებთან. შესაბამისად, კიდევ განმეორდები, რომ არის ორი ამოცანა, ერთი ამოცანა, ყველაზე მთავარი ამოცანა, ეს არის ფეხბურთელის სრულფასოვანი ადაპტირება პირველ რიგში 20 წამდე ნაკრებში იმისთვის, რომ მას გაუადვილდეს შემდგომი საფეხური და შემდგომი საფეხური მისი ყოველთვის არის უკვე ყველაზე მაღალი და ყველაზე დიდი გუნდი საქართველოში, ეს არის ჩვენი ეროვნული ნაკრები, ამიტომ ამ ხრივ ძალიან დიდი სამუშაოა უკვე გაწეული, ამ ხრივ ძალიან ბევრს მუშაობთ და უკვე მეორე არის შედეგი. შედეგი, რომელიც ამ წუთში რა თქმა უნდა არ არის სახარბიელო, თუმცა, როდესაც ახალგაზრდულ ნაკრებს ზოგადად ასაკობრივ ნაკრებებზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება რომ მარტო ერთი კალენდარული წლით ან თუნდაც მოკლებადიანი 6 თვიანი ციკლით, იმ 6 თვიანი ციკლში გულისხმობ იმას, რომ ჩვენ რეალურად სექტემბერში ჩავატარეთ პირველი თამაში და 3 თვე არის უგასული სექტემბრიდან, ამიტომ არ შეიძლება რომ ესე მოკლებადებში შევაფასოთ ეს ყველაფერი, ჩვენი მთავარი მიზანი ყოველთვის არის გრძელვადიანი და თუ ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში შევხედავთ ამ ყველაფერს, ძალიან კარგად იცის საზოგადოება, თუმცა კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ძალიან დიდ რიცხვებზე ვართ ასული ახალგაზრდული ნაკრებ გამოვლილი ფეხბურთელების ინტეგრირებასთან ეროვნულ ნაკრებში. ძალიან დიდ რაოდენობაზე ვართ ასული, პლუს აქაც არიან ფეხბურთელები, რომლებიც თქვი და გამეორდები, რომ ძალიან ახლოს არიან, იმასთან თავის პოტენციალს გულისხმობ, თორემ არ გულისხმობ იმას, რომ ხვალ შეიძლება ვინმეს დაუძახოს მე ამაზე ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს, თუმცა პოტენციით გულისხმობ ამ ყველაფერს, ძალიან ახლოს არიან და ძალიან ხშირად ხდება ისეთი რაღაც, რომ თაობებს ვითვლით ისე რომ მაგალითად აი დღეს ეს თაობა, ხვალ თქვა სხვა ასაკის თაობა და ესე არ არის, იმიტომ რომ როდესაც ახალგაზრდულის ასაკი მთავრდება, ნებისმიერ შემთხვევაში უკვე არის მომენტი, როდესაც თუნდაც ის ორი თაობა, რომელიც მანამდე ყოლოდა, ეს მესამე თაობა, ხო ესე როგორც ერთი თაობა ისე მოიაზრება. გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ყველაფერი მოიაზრება ისე რომ ესენი იქნება ყველა ერთი თაობა და როდესაც ერთი თაობიდან 20-ზე მეტი ფეხბურთელი უკვე ახალგაზრდულ ნაკრებში, ეროვნულ ნაკრებში თამაშობს, ეს უკვე ძალიან დიდი მიღწევა და ეს უკვე მიანიშნებს იმაზე, რომ ძალიან სწორად არის დაგეგმილი და ძალიან კარგად მიდის მუშაობა ასაკობრივ ნაკრებებში, ეს ერთი და უკვე მეორე არის შედეგი. შედეგი, რომელიც ესევე გვინდა, რა თქმა უნდა, და ამ ხრივაც პრინციპში მე არ ვიცი თუ არსებობს ვინმე ადამიანი, რომელიც ახალგაზრდულ ნაკრებში შედეგების ხრივ იქნება უკმაყოფილო, იმიტომ რომ მიწევს გამეორება, მაგრამ უნდა თქვა უცლებად, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ის თუ რაც ხდებოდა ბოლო ევროპის ჩემპიონატის მხედველობაში, წარმოუდგენელია ის თამაშები, რომლებიც ჩვენმა ფეხბურთელებმა ჩაატარეს, ის სწორად თამაში და ძალიან ბევრჯერ დამარცხებული ტოპ ნაკრებები, რომელზეც ძალიან ცოტა თუ ფიქრობდა, თუნდაც აი პირველი ევროპის ჩემპიონატი რო ავიღოთ, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ისეთი საქართველოში, ვინც ფიქრობდა, რომ ჩვენ უბრალოდ უშანსოდ ვიყავით იმ ჯგუფში, რომელიც ჯგუფშიც მაშინ ვიყავით, თუმცა აბსოლუტურად სხვანაირად წარიმართა მოვლენები, შემდეგ იყო უკვე მეორე თაობის ნაკრები, ახალგაზრდული, რომელმაც თვითონ პირველად ისტორიაში მოიპოვა ევროპის ჩემპიონატზე თამაშის უფლება. იქაც ვთვლი, რომ საკმაოდ ნორმალური შტაბილობა დავტოვეთ და ძალიან ცალად დაგვეყოდა იმისთვის, რომ ჩულფური ეტაპი დაგვეძლია. ეხლა უკვე ვართ ამ სიტუაციაში, რომელშიც ვართ, თუმცა მე ამის საგანგაშოს აბსოლუტურად ვერაფერს ვერ ხედავ. ერთ რამეში ვარ ღრმად დარწმუნებული, რომ არ არსებობს დღესდღეობით ის, რომ იყოს ტრაგედია, რომ საქართველოს რომელმა ასაკობრივმა ნაკრებმა გამოტოვოს ევროპის ჩემპიონატი. უბრალოდ ესეთი რამე ვერ იქნება, იმიტომ რომ სიმართლე ეგ არის 4 ნაკრების გარდა მთელი ევროპის მასშტაბით ის რომ სტაბილურად ყოველ წელს ევროპის ჩემპიონატზე ითამაშოს, ესეთი რამე იშვიათი შემთხვევაა. ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი მაგალითი გავიხსენოთ, თუნდაც ესეთი ნაკრებები, რომლებიც ყოველ წელს ვერ იღებენ მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ ამას არ უნდა უყუროთ როგორც ტრაგედია, ეს არის ჩვეულებრივი სიტუაცია, სათამაშო საფეხბურთო ცხოვრებისეული და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ნაკრები ვერ იქნება წარმატებული, იმიტომ რომ ნაკრების წარმატება თუ ახალგაზრდულ ლაპარაკობთ, ყოველთვის იზომება შედეგთან ერთად იმით, რომ რაც შეიძლება მეტი ფეხბურთელი მოწოდოს ეროვნულ ნაკრებს. მე არ განვეკუთვნები ჟურნალისტების და ზოგადად გულშემატკივრების იმ კატეგორიას, რომლებიც მწვრთნელს საყვედურობენ ამა თუ იმ ფეხბურთელის გამოძახების, დაყენების ან არ გამოძახების გამო ვთვლი, რომ ეს მათ კომპეტენციაში ჩარევა და არ მემაჩნია სწორად, მაგრამ მინდა დეისაძის თემაზე მაინც ვიკითხო, იქიდან გამომდინარე, რომ მას პრაქტიკულად არ აქვს სათამაშო გამოცდილება. ეს რითი იყო განპირობებული
ну, ნებისმიერ შემთხვევაში ჟურნალისტი იმის რომ კითხვა დასვას და სხვათა შორის ფეხბურთს ნაკრებებს განსაკუთრებით ყოველთვის უხდება, თუნდაც კითხვაც და თუნდაც კრიტიკაც, რომელიც შეიძლება წამოვიდეს, თუმცა კრიტიკა ყოველთვის უნდა იყოს საქმიანი, უნდა იყოს ჯანსაღი, რაც შეეხება ხა თქვენს კითხვას, დეისაძის შემთხვევაში ჩვენ მასში ვხედავთ პოტენციალს და როდესაც მე პრობლემებზე ვსაუბრობდი და ობიექტური მიზეზები ვახსენე, თუნდაც იმ მდგომარეობის, რომელიც დღესასწაულო მდგომარეობაშია, თუ არ იცის საზოგადოებამ შევახსენებ, რომ არა მარტო დეისაც ბევრი უთამაშებელი ფეხბურთელი ყავს ჩვენ დღეს ნაკრებში, ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი ცხოვრებიდან გამოწვეული, ეს პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ არ არის იმ დონის კონკურენცია, რაც რეალურად უნდა იყოს, ეს არის პრობლემა, თუმცა მეორეს მხრივ არის აუცილებლად აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენციალი. მას აქვს პოტენციალი იმისი, რომ მოუმატოს, იმისი, რომ განვითარდეს, ამისთვის მას სჭირდება მუდმივი სათამაშო პრაქტიკა, ამაზე ყველანი ვთანხმდებით და კონკურენციიდან გამომდინარე ეს ერთი და მეორე მის პერსპექტივებიდან გამომდინარე ჩვენ მას ვაძლევთ შანსს რომ რაც შეიძლება თავი გამოიჩინოს კიდევ წინ წავიდეს იმიტომ რომ ცენტრ ფორვარდების პოზიციას რაც შეეხება ზოგადად პრობლემურია არა მარტო საქართველოს ახალგაზრდა ნაკრებში ზოგადად პრობლემა გვაქვს ამ ხრივ ამიტომ ნებისმიერი ცენტრ ფორვარდი რომელიც ამა თუ იმ ეტაპზე თავს გამოიჩენს კიდევ დავადასტურებ რომ შემდგომშიც ხდება საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების წევრი და მიიღებს იმის შანსს რომ თავისთავად გამოიჩინოს და დაამტკიცოს თავის შესაძლებლობები. რამოს ბევრმა თაობამ გამოიარა ახლა ამდენი წლის განმავლობაში შენს ხელში. გვაქვს თუ არა რაღაცა კრიზისის მსგავსი? თუ ის შემადგენლობა რომელიც ვარსკვლავური იყო შეიძლება 3-4 წლის უკან უბრალოდ ძალიან მაღალი დონე იყო და ამას უთანაბრდებით და ეს არის შეცდომა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის რომ კრიზისი ხმა მაღალი ნათქვამია, ამას ვერ დავეთანხმები და ნებისმიერ შემიძლია ამ თემაზე ვესაუბრო, როცა ნაკრებებზე ვსაუბრობ, ამას მინდა დავაკონკრეტო და რატომ? იმიტომ რომ არ შეიძლება ისეთ პატარა ქვეყანა როგორც საქართველოა ბოლოს 3 წლის განმავლობაში თამაშობდა სამ ევროპის ჩემპიონატს და ქვეყანაში ვლაპარაკობდით კრიზისზე ნაკრებებში. ამიტომ ამ ხრივ ვფიქრობ, რომ ესე არ არის. მეორე და ყველაზე მთავარი. აღვნიშნე რომ თაობები ერთმანეთს არ გავს მეთქი და ეს ჩვენთან არ არის მარტო ეს. ეს თქვენ შეგიძლიათ აიღოთ, ალბათ ერთადერთი გამონაკლისი არის ესპანეთის ნაკრები, როდესაც თითქმის ყველა ფეხბურთელი მეტნაკლებად ერთი და იგივე დონის არის. ევროპაში ამას კიდე დაემატება რამოდენიმე ნაკრები, თუმცა იგივე ტოპ ნაკრებებში შეინიშნება, თუნდაც ის რომ აი თაობებში შეიძლება იყოს რაღაც სხვაობა და მართალი აღნიშნეთ რა, ისტორიობას ვიზე ვაკეთებთ, აი გარი მთავარი. და არა მარტო ჩვენს თაობებზე მოგვს მხედველობაში, ამ შემთხვევაში საუბარი. ძალიან ხშირად საქართველოში ჩვენ ყოველთვის ისტორიობას ვაკეთებთ იგივე ტოპ გუნდებს, იგივე ესპანეთს. ანუ მე არ მიგვირს ის რომ აი შეიძლება მაყურებელს გულშემატკივარში იყოს მოთხოვნა რომ იგივე შედეგები მოგთხოვონ, რაც იგივე თუნდაც ტოპ ნაკრებებს აქვს. მე ამ შემთხვევაში როცა ვსაუბრობ ახალგაზრდული ნაკრების ირგვლივ ვსაუბრობ ამ ყველაფერს და სწორედ მაგიტომ აღვნიშნე რომ ვერ იქნება ტრაგედია ჩვენთვის ევროპის გამოტოვება, რომელიც რა თქმა უნდა არ გვინდა რომ მოხდეს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ეს არ მოხდეს, თუმცა თუ მაინც დავდექით ამ რეალობის წინაშე, არ შეიძლება ამის აღქმა როგორც ტრაგედია. ჩვენ ვაპარაკობთ ახალგაზრდა ფეხბურთელებზე, რომელსაც საერთოდ ყველაფერი წინ აქვს ცხოვრებაში და რეალურად პირველ ნაბიჯებს დგამენ ისინი. და ჩვენს შემთხვევაში კიდევ უფრო რთულად არის ყველაფერი, იმიტომ რომ ხა ჩვენ თუ გერმანიასთან ვითამაშეთ მაგალითად ბოლო თამაში, ხომ? და აღარ ჩაუღრმავდები ხა დეტალებში იმას თუ სად თამაშობდნენ იგივე გერმანელი ფეხბურთელები. და ეს არ არის თავის გამართლება. ეს არ არის თავის გამართლება. ნამდვილად არასდროს არ მჩვევია ის რომ რამოსვანაძემ ან მისმა სტაფმა ადგეს და ვინმეს რამე გადააბრალოს პირიქით. ყოველთვის ჩემში ვხედავ პრობლემას, ყოველთვის ჩვენში ვხედავთ პრობლემას და ყოველთვის იმას ვცდილობთ რომ ჩვენ განვითარდეთ. თუმცა ეს არის ერთი მხარე ამ ყველაფერს და მეორე არის რეალობა. ხომ რატო ვუწყობ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ისინი უკვე ძალიან გამოცდილები არიან იმისთვის რომ საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში ითამაშონ. თავიანთ კლუბებში არიან ისინი გამოცდილები ამისთვის. ჩვენი ფეხბურთელები აი ამ ნაბიჯებს, ამ გამოცდილებას, აი ამ ყველაფერს, აი პროცესში აგროვებენ პროცესში, როდესაც პირდაპირ უწევთ თამაში ესეთ გუნდებთან, ამიტომ რაც უფრო მეტ თამაში ვითამაშებთ გერმანიის დონის მოწინააღმდეგესთან, ეს ყველაფერი უფრო და უფრო გაგვზრდის, უფრო და უფრო პროგრესი იქნება ნებისმიერ ფეხბურთელისთვის, თრთმელებისთვის, გუნდისთვის თუ ნაკრებისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. მეორე მხარე უკვე რწმენა, თუ როგორ უნდა დაამარცხო ესეთი გუნდები. და
ისიც მესმის და ძალიან ბევრი კითხვა იყო ჩემთანაც, რეალურად რამოდენიმეჯერ ქუჩაშიც გამოჩერეს კითხეს თუ როგორ დავმარცხდით ჩვენ გერმანიასთან. და საერთოდ არ ბრაზდები ამ ყველაფერზე პირიქით. მე ხვდები ძალიან კარგად თუ საიდან მოდის ეს კითხვა და ამ კითხვების საწყისი სწორედ ის განვლილი პერიოდია, რომელიც საქართველოს ახალგაზრდა ნაკრებს ჰქონდა, როდესაც რაღაც ეტაპზე ყველამ დავარწმუნდით იმაში მენტალურად პირველ რიგში, რომ შეიძლება თამაში ყველასთან და ამ შეიძლება თამაში ყველასთან იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ მას ყოველთვის მოვუგებთ. მაგის ეგრე არ დამეკარგოს რეალობა, რომ მე ვიფიქრო ის, რომ ჩვენ ახლა ავდგებით და 10-დან 10 თამაში მოვუგებთ ტოპ ნაკრებს, ესე ვერ იქნება. ისიც ვიცი ძალიან კარგად, რომ უფრო მეც ის მოგიგებს ვიდრე შენ. თუმცა არის შანსი. კიდე გვექნება თამაშები გრანდებთან და აი გვეცდებით უკვე რომ ეს ჩემი სიტყვები გამომართლოთ, თუმცა აი ამასთან რომ მივიდეთ ძალიან ბევრი რაღაცის თანხმდრა საჭირო და რეალურად ახლა ჩვენი მუშაობაც იქით არის მიმართული, რომ ეს ყველაფერი ისე მოხდეს, რომ როდესაც ესეთ თამაში ვითამაშებთ კიდევ ერთხელ ხომ, რომ იქ უკვე იდეალურ მდგომარეობაში ხოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ იგივე გერმანიის დონის ნაკრების დამარცხებაზე, ეგ ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, ძალიან ბევრი რამის თანხმდრა უნდა მოხდეს. ეს არის პირველ რიგში ფეხბურთელების სათამაშო ფორმა, ეს არის პირველ რიგში პრაქტიკა, რომელიც საკმაოდ სწორად ახსენეთ თქვენ და ეს არ არის მხოლოდ ერთი ფეხბურთელის პრობლემა, ეს არის ჯგუფის ფეხბურთელების პრობლემა. ყავს ფეხბურთელები, რომლებსაც უბრალოდ დიდ ფეხბურთში ვაბრუნებთ, იმიტომ რომ იყვნენ პერსპექტიულები, შემდეგ ჰქონდათ ძალიან დიდი ხანი რეალურად ისინი უკვე აღარ ჩანდნენ. იგივე პარკაძის მაგალითი რო ავიღოთ, ხომ? თუმცა ვიცით, რომ შეუძლია და არ ვართ განებივრებული იმით, რომ ნებისმიერ პერსპექტიულ ახალგაზრდას ჩვენ არ ჩავეჭიდოთ და ბოლომდე არ მივცეთ იმის შანსი, რომ აღედგინოს ეს ყველაფერი, დაბრუნდეს დიდ ფეხბურთში, მისი გაჯანსაღდეს მისი მენტალური მხარე, ამიტომ ეს ძალიან სალაპარაკო ცილება მარტივია, მაგრამ ძალიან შრომატევადი და ყოველდღიური სამუშაოა და ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მეორე წრე ბევრად კარგი იქნება. თუნდაც ვიდრე პირველი წრე იყო, მე ამაში დარწმუნებული ვარ, თუმცა შედეგების ხრივ რამდენად გვეყოფა ეს ყველაფერი გამოჩნდებოდა ერთად ნახავთ ახალგაზრდებს. აი ესპანეთი ახსენეთ და მე ხშირად უყურებ ხოლმე ძირითად ნაკრებსაც და ასაკობრივ ნაკრებებსაც ესპანეთის ანუ ამ გუნდში არ აქვს მნიშვნელობა სახელებს და გვარებს. უბრალოდ სისტემა მუშაობს და ყველა ასაკობრივი ნაკრები და ეროვნული ნაკრების თამაშები აი თითქოს ძალიან აი კოპირებულია, აი ერთი სისტემით თამაშობს. აი შენ შეგიძლია თქვა, რომ საქართველოს ასაკობრივი ნაკრებები ეროვნული გუნდის ჩათვლით ერთი სისტემა არის და ერთი ფილოსოფია არის და საერთოდ არსებობს ფილოსოფია, რომელსაც შეიძლება რაღაცა ქართული დავარქვათ. ნუ მოდი დავიწყოთ იმით, რომ ესპანეთი თვითონ ესპანეთი ხო ავიღოთ, ახლა წლების უკან დაიწყეს რა თქმა უნდა, მაგ სისტემაზე ფილოსოფიაზე მუშაობა, თუმცა იქამდე მისულაში სანამ ყველაფერს დაიწყებდნენ, მათ დაკარგეს საკმაოდ დიდი დრო, იმიტომ ჩვენ რეალურად ძალიან ახალგაზრდა ქვეყანა ვართ, არ არის დიდი დრო გასული მას შემდეგ, რაც ქართული ფეხბურთის ქვეყანა დამოუკიდებელი გახდა. ამიტომ რეალურად ნაბიჯები ამისკენ იდგმება. როცა ფილოსოფიაზე ვსაუბრობთ, ხომ? იგივე, თუნდაც აი ესპანური ფეხბურთის ფილოსოფია სუფთა საფეხბურთოს გარდა დაფუძნებული არის თავიდან ბოლომდე იმაზე, რომ ესპანურ ფეხბურთში არ არსებობს სიტყვა მე. ეგო ზოგადად გამორიცხული ესპანურ ფეხბურთში. და ჩვენ ამის მაგალითებს ყოველდღე ვხედავთ თუნდაც ჩემპიონატის თამაშებში, ნაკრების თამაშებში, ასაკობრივების თამაშებში, მენტალური მხარე მათი აბსოლუტურად განსხვავებულია და არა მარტო ჩვენთან შედარებით, ან ჩვენთან იმაში, არა, ნებისმიერი, მეწინააღმდეგე ნებისმიერი, თუნდაც ძალიან წარმატებული ქვეყანა ფეხბურთში შეგვიძლია ავიღოთ და სრულად განსხვავებულ სურათს ვხედავთ ჩვენ ესპანურ ფეხბურთში. ამიტომ მენტალურ მხარეზეც ძალიან ბევრია დამოკიდებული. ახლა რაც შეეხება ჩვენს რეალობას, ხო? ჩვენთან არსებობს სანაკრებო დონეზე არსებობს ერთი მთლიანი მიდგომა, შეხედულება, გეგმა, რომელსაც უნდა გაყვეს ყველა ასაკობრივი ნაკრები. თუმცა ეს ყველაფერი ხა დეტალებში ვარ შევიდე ღრმად. ეს შეიძლება ეხებოდეს იგივე თუნდაც აი ბურთის ამოტანას პირველ ზონაში, შეიძლება ეხებოდეს პრესინგს, შეიძლება ეხებოდეს ძალიან ბევრ სუფთა საფეხბურთო ასპექტს, თუმცა დღეს უდიდესი ყურადღება ექცევა მენტალურ მხარეს და რატომ? იმიტომ რომ მე რაც ვახსენე ეს მენტალური მხარე, ხომ? ეს არის პირველ რიგში საბაზისო, იმიტომ რომ შემდგომში უკვე დავიწყოთ დაშენება აი სუფთა საფეხბურთო ასპექტების, სუფთ კონკრეტული სიტუაციების იმისი, რაც საბოლოო ჯამში გვინდა მივიღოთ, თუმცა ეს საერთო ხედვა ერთია, საერთო ფილოსოფია ერთია, უბრალოდ ჩვენ გვაქვს იმის თავისუფლება, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს
კონკრეტულ თამაშზე, კონკრეტულ მოწინააღმდეგესთან, კონკრეტული შედეგის დასადებად. აი ეს არის სხვაობა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ გარდა იმისა, რომ ეს გასამართია ეს მეურნეობა და უკვე ძალიან ბევრი ამ გაკეთებული და დარწმუნებული ვარ, რომ რაც დრო გავაკეთე და უფრო დაიხვეწება ეს ყველაფერი, მეორე მხარეს ყოველთვის დგას შედეგი. ის შედეგი, რომელსაც ესე ძალიან ითხოვს ქართული გულშემატკივარი ძალიან მომთხოვნია. ძალიან ხშირად ისეთი რაღაცების მომთხოვნია, რაც რეალობასთან შეიძლება ისე უბრალოდ თუ დაფიქრდე, ძალიან არ იყოს ახლოს, თუმცა ამას დადებითი მხარე აქვს, იმიტომ რომ ქართული გულშემატკივარი გვაფიქრებს ჩვენ იმაზე, რომ რეალური გავხადოთ და მე მადლობელი ვარ ამ ხრივ იმისი, რომ ჩემ ცხოვრებაში ბევრი იყო ისეთი თამაში, ესეთი შედეგი, რომელიც ჩანდა არარეალურად, თუმცა მივიღეთ რეალობა და ის მოცემულობა, რომელშიც დღეს ვარ ჩვენ. ამიტომ ამ ხრივაც ძალიან დიდი ნაბიჯები მემა და დარწმუნებული ვარ, რომ დროის გასვლასთან ერთად ეს ყველაფერი კიდევ უფრო დაიხვეწება. აი თუ არსებობს აი შენს პრაქტიკაში აი რაღაც აი სტატისტიკა შეიძლება ახლა ზუსტად პროცენტულად არა, მაგრამ აი დაწყებული U17-დან დავიწყოთ რა. აი რა პროცენტულობა ინტეგრირდება უფროს ნაკრებებში და შემდეგ ეროვნულ ნაკრებში. ანუ რა რაოდენობის, პროცენტულად მიახლოებით ფეხბურთელი განიცდის პროგრესს ეროვნულ ნაკრებამდე. და რამდენს აქვს წყვეტა? მოდი მაშინ მე იმაზე ვილაპარაკებ, რაც რისი პასუხისმგებლობაც შემთხვევაში მაქვს ადებული ბოლო წლების განმავლობაში და ვიტყვი იმას, რომ უბრალოდ წარმოუდგენელ ციფრებზე ვართ ასული. აი თუნდაც რო ავიღოთ პირველი თაობის ახალგაზრდული ნაკრები, რომელმაც შინაურ კედლებში ითამაშა ევროპის ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატამდე და ევროპის ჩემპიონატის შემდეგ პროცენტულობად შეიძლება ზუსტად გამიჭირდეს, თუმცა ერთი თანამდებობით შემიძლია თქვა, რომ 75-80% ფეხბურთელების იქედან უკვე გახდნენ ეროვნული ნაკრების წევრები, ზოგმა უფრო მეტი ითამაშა, ზოგმა უფრო ნაკლები ითამაშა, ზოგმა თავიდან ითამაშა, ეხლა შეიძლება წყვეტა კონდეს, თუმცა ეს ყველაფერი უკვე რომ გაიარა ეს საფეხურები ახალგაზრდული ნაკრების, დანარჩენი ეს ყველაფერი უკვე დამოკიდებულია მათ საკლუბო კარიერაზე და უკვე თუ კლუბში როგორ ვითარდება მათი კარიერა. მეორე თაობის ნაკრები, რომელმაც უკვე ითამაშა სლოვაკეთში ევროპის ჩემპიონატი და აქაც ძალიან დიდ ციფრებზეა საუბარი, 50%-ზე მეტი ფეხბურთელების დღეს უკვე მოიაზრებიან როგორც ეროვნული ნაკრების ან წევრები ან კანდიდატები. და ეს ხო ფაქტები ამ ხედავთ ამ ყველაფერს ჩვენ. თუნდაც ახლა რამოდენიმე თამაში ჩავატარეთ, აი მესამე თაობის ახალგაზრდული ნაკრებით და უკვე სიგვა მანამდეც მოიაზრებოდა ამ ნაკრებში, ხარებაშვილმა უკვე მიიღო მონაწილეობა და ისეც როგორც ეროვნული ნაკრების კანდიდატი უკვე ისე მოიაზრებოდა და უკვე ნარიმანიცაც დაწინაურდა ეროვნული ნაკრების დონეზე. და ძალიან დიდ ციფრებზეა საუბარი და ზუსტად ამიტომ ვიძახი, რომ ეს ყველაფერი, ეს დინამიკა ძალიან კარგად ვითარდება, ძალიან სწორად ვითარდება, პლუს გვაჩვენებს უკვე იმას, თუ მიდგომების მხრივ რა სიტუაციაა და ჩვენი კომუნიკაცია როგორია, ყველა ნაკრებს გულისხმობ რა თქმა უნდა ერთმანეთთან, იმიტომ რომ რეალურად ეს ციფრები ამ ყველაფერზე მეტყველებს და საბოლოო ჯამში კიდე ცოტა დრო გავა და აი ეს სამი თაობა, რომელიც ბოლოს ჩემს ხელში იყო, როგორც ერთი თაობა, ის დაიწყებს ხალხი განხილვას, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მომდევნო 10 წლის განმავლობაში საქართველოს ნაკრებში იქნება ძალიან დიდი კონკურენცია. კი, შეიძლება იყოს პოზიცია, რომელზეც გქონდეს პრობლემა, თუმცა ეს ჩვენთან არ ხდება მარტო, ზოგადად იმ დანიშნულება, რაც ახალგაზრდულ ნაკრებს აქვს, აი ამ გამოვლილი ფეხბურთელებით უკვე ნიშნავს იმ ყველაფერს, რომ კონკურენცია ძალიან დიდი იქნება. რამაზ, აი მოცემულ მომენტში ყველაზე პრობლემატური პოზიცია შენს ნაკრებში. თუ მაინც კომპლექს არა, პრობლემატურს არ დავარქმევ, არასდროს არ გავაკეთებ მე ამ ყველაფერს, უბრალოდ ვისურვებდი უფრო მეტ კონკურენციას, როგორც თითქმის ყველა პოზიციას. აი მართლა დღევანდელ რეალობაში თითქმის ყველა პოზიციაზე მე ვისურვებდი უფრო მეტ კონკურენციას დაწყებული მეკარით დამთავრებული ცენტრფორვარდების პოზიციას. იმიტომ რომ უფრო მეტი კონკურენცია ნიშნავს უფრო მეტ ხარისხს, ნიშნავს უფრო მეტ პასუხისმგებლობას თუ დამოკიდებულებას თითოეული ფეხბურთელის მიერ ნაკრებში გამოძახება. არ არის ამის პრობლემა, თუმცა როდესაც ნებისმიერი ფეხბურთელი გრძნობს მის ზურგს უკან კონკურენტის სუნთქვას და რაც უფრო მეტი იქნება ეს რიცხვი, მით უფრო კარგად ისახება მათ თამაშზე. ლიგა 2-დან გამოძახებული ფეხბურთელები აუცილებლად მინდა ამ თემას შევეხო. ეს გადაწყვეტილება მიღებულია სუფთა საფეხბურთო სხვა თვალსაზრისით თუ აი
ამასთან ერთად ის დატვირთვა, რომ მე ყველას გაკვირდებით, ყველგან გაკვირდებით და ეს შეიძლება იყოს мотиваცია იმ ფეხბურთელებისთვის, რომლებიც დაბალ ლიგებში თამაშობენ, მაგრამ თუ ისინი თავიანთ საქმეს კარგად აკეთებენ, რომ მათ არ დაეკარგებათ ეს შრომა. რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებ შენ ამ ყველაფერს. მე ძალიან მიხარია, როგორც რიგით გულშემატკივარს და მომწონს ეს ფაქტი. ბევრი კრიტიკაც გავიგე, რომ როგორ გვიჭირს, რომ ლიგა 2-დან ფეხბურთელებს ვიძახებთ. გასაგებია, კრიტიკაც გასაგებია, მესმის და მაგ იმასაც კრიტიკასაც შეიძლება კონდეს ერთმხრივ ახსნა, გასაგებია ეს ყველაფერი, თუმცა ლიგა 2 საქართველოს ჩვენი არიან საინტერესო ფეხბურთელები, ნამდვილად არიან და მაგიტომაც არიან ნაკრებში დღეს ეს ფეხბურთელები. ზოგადად სელექციას რაც შეეხება, ხომ ვცდილობთ რომ არა მარტო მე მთლიანად ჩემი შტაბი და ძალიან ბევრი ადამიანი ამ ყველაფერში ჩართული, ჩვენ დავდივართ აბსოლუტურად ყველა თამაშზე. იმიტომ რომ მე არ მჯერა რომ საქართველოში თუნდაც იგივე ლიგა 2-ში, იგივე თუნდაც ლიგა 3-ში შეიძლება მოიძებნოს ფეხბურთელი, რომელიც აკმაყოფილებს იმას, თუმცა აკმაყოფილებს ამ ყველაფერს თავისი უნარების და ნიჭის დონეზე. მეორე საკითხია უკვე კონკრეტულად იმ სიტუაციაში მისი მომზადების დონე და კი მესმის რომ ნიჭიერი ფეხბურთელია და რამდენად აკმაყოფილებს ის თუნდაც იმას რომ ხვალ გამოვიდეს მოედანზე და იგივე კონკურენცია გაუწიოს იმ ფეხბურთელებს და იმ გუნდებს რომელთანაც ჩვენ გვიწევს დაპირისპირება საკმაოდ მაღალი ხარისხის გუნდებს ხომ და არიან ახაც გამონაკლისები, გვხვდება გამონაკლისები რა თქმა უნდა არიან ფეხბურთელები რომელსაც შეიძლება თავის პოტენციით კონდეს მომავალში იმის შესაძლებლობა რომ განიხილებოდეს როგორც ასაკობრივი ნაკრების კანდიდატი, თუმცა მე მეორეს მხრივ უკვე ვახსენე რომ ისი მათი მომზადების დონე შეიძლება იმ მომენტში ვერ იყოს ისეთი და ზუსტად ამიტომ ვერ მიიღოს გამოძახება ამა თუ იმ თამაშზე. თუმცა ჩემი ნებისმიერი ჩართულობა, ჩემი სამწვრთნელო შტაბის ნებისმიერი ჩართულობა კლუბების ცხოვრებაში, ხომ ჩართულობას რა თქმა უნდა გულისხმობ მუდმივ დასწრებას. არა მარტო თამაშებზე, იგივე ჩვენ ძალიან ბევრ გუნდთან ვარჩევზეც მივსულ ვარ პირადად მე. იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი თუ როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი არა მარტო ფეხბურთელზე. ზოგადად თუ რეგიონების შემთხვევაში ვისაუბრებთ, განსაკუთრებით რეგიონებში და იმ მათ ცხოვრებაზე და თუ რამხელა ინტერესი ჩდება არა მარტო იმაში, რომ კონკრეტული ფეხბურთელი ვიღაც X გვარით რა მნიშვნელობა აქვს, რომ კონკრეტული ფეხბურთელი მოხდეს ახალგაზრდა ნაკრებში, არა. აი ამ რეგიონის გუნდს ყავს თავისი ასაკობრივი ბავშვები, რომლებიც სკოლებში თამაშობენ. პატარა საქართველოს პატარა ქვეყანაა, ძალიან პატარა რეგიონებით, პატარა ქალაქებით, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ იქ უკვე ესეთი ამბავი, ხომ, ძალიან მოკლე დროში ეს ამბავი, რა თქმა უნდა, ყველა მიცის. აი, ხუთკაიას მაგალითზე მთელი ქალაქი მაგაზე საუბრობს, ფიზკულტურის მასწავლებელიც კი, რომელიც თუნდაც აი ფიზკულტურის გაკვეთილს ატარებს რომელიმე რეგიონის ჩვენთან სკოლაში, ხომ? მე დარწმუნებული ვარ, აი ესეთი ამბების შემდეგ ერთი ყველა გაკვეთილი თუ არა ერთი გაკვეთილი მაინც უკვე საფეხბურთო იქნება. ამიტომ ეს არ არის უბრალო საკითხები, ეს არის ძალიან სიღრმისეული საკითხები და ამ ყველაფერს ცოტა სხვა თვალით უყურებთ და ყველაფერი გვაქვს ისე რომ მომავალზე გათვლილი იყოს ეს ყველაფერი რომ мотиваცია ქონდეს აბსოლუტურად ყველას. мотиваცია ქონდეს ყველას, თუმცა ერთი უნდა აღნიშნოს აუცილებლად რომ ეს რომ მოხდეს ფეხბურთელი უნდა იმსახურებდეს იმას რომ მოხდეს საქართველოს ან ახალგაზრდა ნაკრებში ან რომელიმე ასაკობრივ ნაკრებში. თუ ფეხბურთელი ამ ყველაფერს არ იმსახურებს, მაშინ ეს ყველაფერი ვერ მოხდება. ამიტომ აქედანაც მინდა მოუწოდო ყველა ნებისმიერ ფეხბურთელს რომ ყველას უყურებთ, ყველას ხედავთ, ყველაფერი ვიცით და ესევე ძალიან ხშირად ვკითხულობთ მათ მენტალურ მდგომარეობას, მათი ცხოვრების სტილს. უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ, ამიტომ ყველაფერი მათია დამოკიდებული და მე არანაირი პრობლემა არ მაქვს ლიგა 1-დან ფეხბურთელის გამოძახების, თუმცა მერჩემია რა თქმა უნდა უფრო მაღალ დონეზე თამაშობდეს, ამაში აზრი არ არის, მაგრამ მაინც ყველაფერი ფეხბურთელებზე დამოკიდებული. ხო, ნუ რაც დიმიტრი ღურწკაიას შეეხება, აი ძალიან დიდი მოვლენა იყო ეს ტყიბულში მისი გამოძახება U21-ში და მე ვარ მომსწრე, რომ პატარა ფეხბურთელები როგორ დაძდევენ და როგორ თხოვენ უკვე ავტოგრაფს ძალიან სასიამოვნოა ამ ყველაფრის ყურება და მე იმედი მაქვს, რომ ნებისმიერი ესეთი ფეხბურთელი, რომელიც დაბალი ლიგიდან არის გამოძახებული, ეს მათ мотиваციაზე, მათ კლასზე აისახება
სწორედ მაგიტომ ვიძახი რომ არ შეიძლება კონკრეტულად საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები განიხილებოდეს როგორც ერთი წლის შედეგის გუნდი. ეს იქნება ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც შეიძლება ჩვენ დავუშვათ. არ შეიძლება თუ ჩვენ ვლაპარაკობთ საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებზე მხოლოდ და მხოლოდ კალენდარულ წელში მის შედეგებით ვიმჯერებთ ყველაფერს. ამიტომ აი ამ ხრივ ზოგადად ჩვენთან ხო ფედერაციაში არის იდეალური სიტუაცია. მე რომ ამ ყველაფერს ვსაუბრობ, იმიტომ რომ ეს მიმართულება ჩვენთან სრულიად დალაგებულია ამ მიმართულებით ჩვენთან სრულიად თავისუფლება და მე მაქვს იმის ფუფუნება რომ მე გადავდგა ის ნაბიჯები რომელსაც ვდგა და ამ ხელმძღვანელობის გარეშე თორე შეიძლება ისეთ სიტუაციაში ჩავარდო რომ აი მე თუ ეხლა აი ამას არ მოუგე მაშინ ყველაფერი მთავრდება აი ესეთი რაღაც აი ეს მიდგომები ზოგადად დამღუპველია ჩვენ თუ ვსაუბრობთ ახალგაზრდულ ფეხბურთზე მაგრამ მეორე მხარის შედეგი რაც არის არ არსებობს ადამიანი რომელსაც ჩემზე მეტად უნდოდეს ის რომ ყოველ წელს ვითამაშო ევროპა ბოლო 3 წელია ზაფხული დაგეგმილი ქონდა ისე ევროპის ჩემპიონატზე ვიყავი ერთი ეროვნულის და ორი ახალგაზრდულის და არავის ისე არ ენატრება ის ყველაფერი როგორც მე არავის არ უთქვი ამ ყველაფერზე უარი და ჩვენ თითოეული თამაში იქნება ის რომ ამისკენ ვიბრძოლოთ მაგრამ ამავე დროს ყოველთვის გვახსოვდეს ის რომ თუ სადღაც ვერ გავედით იმიტომ რომ ვერ გავალთ ჩვენ არა ძალიან ბევრი ქვეყანა ვერ გადის ევროპის ჩემპიონატზე ყოველ წელს და ეს არ შეიძლება ვთქვათ როგორც ტრაგედია. უფრო ფართო სურათი უნდა დავინახოთ ის სურათი რომელზეც ამდენი ხანია ვსაუბრობ. შეკითხვები და კრიტიკა მომრავლდა და გაჩნდა აი ბოლო პერიოდში ყველა ასაკობრივი ნაკრების პრობლემა გახდა წარმატებული თამაშები და პლუს ამას დაერთო ეროვნული ნაკრები. აი ეს არის რაღაცა ჯაჭვური რეაქცია, ანუ რაღაცა ლოგიკა შეგვიძლია რომ ამ ყველაფერში დავიჭიროთ? აი, ასაკობრივი ნაკრებებით დავიწყებ, იმიტომ რომ წელს ფაქტია რომ შედეგების ხრივ არ ქონდა სახარბელო სიტუაცია, თუმცა აქაც იგივეს გავიმეორებ, რაც მანამდე თქვი. პირველი და ყველაზე მთავარი. ეს არის ის რომ ფეხბურთში ყოველთვის არ იქნება ის შედეგები, რაც ჩვენ გვინდა, რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით ღამეებს ვათენებთ შრომობთ მუშაობთ იმიტომ რომ ეხა აი ეს მესაც ჩამოთვალე ამ ხრივ არა მგონია რომ პრეტენზია ქონდეს ასაკობრივი ნაკრების ცნალებზე რომ ვინმე რამეს პირიქით ყოველთვის გავიწყდება ის რომ ჩვენ ყავს მოწინააღმდეგეები რომელიც იგივენაირად ფიქრობენ იგივენაირად გეგმავენ ძალიან ხშირად ბევრ რაღაცეებში ჩვენზე წინ არიან და შეიძლება შედეგი ვერ მივიღოთ რაც გვინდა თუმცა აქაც მე ვთვლი რომ ნაკლებობაა ინფორმაციის და რატო? იგივე 19 წამდე ნაკრები რო ავიღოთ. ბოლო 5 წელიწადში. ხო, ბოლო 5 წელიწადში 19 წამდე ნაკრებმა რამდენჯერ ითამაშა ელიტ რაუნდი და რამდენჯერ გაიარა საკვალიფიკაციო ეტაპი. თუ ამას შევხედავთ, ამას დავითვლით. მივხვდებით, რომ ეს დინამიკა ნებისმიერ შემთხვევაში პოზიტიური. ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბოლო წლებში, ბოლო 5 წელიწადში 3ჯერ შეძლო 19 წამდე ნაკრებმა ის, რომ მან გადალახა საკვალიფიკაციო ეტაპი. იქაც იგივე სიტუაციები, რომ ეს თაობები ყველა ერთმანეთს არ გავს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ერთი თაობა მეორეზე კარგია, ჩვენ ასაკობრივ კატეგორიასთან შეხება. ასაკობრივი კატეგორია ნიშნავს იმას, რომ 18 წლის შეიძლება რაღაც მომენტში ვერ იყოს ისეთივე, როგორც თქვათ, იყო 16-ის, ან იქნება 20-ის. და ეს ცოცხალი პროცესია. ეს ცოცხალი პროცესია, რომელიც რაღაც მომენტებში იცვლება, რაღაც მომენტებში შეიძლება შეიცვალოს, რაღაც მომენტებში შეიძლება პირიქით მოხდეს ეს ყველაფერი, ამიტომ ასაკობრივ ნაკრებებში ყოველთვის უნდა შევაფასოთ უფრო ფართო სურათით და გრძელვადიანი ხედვით ეს ყველაფერი. იმიტომ რომ საბოლოო მიზანი ის რაც არის, ის რომ იქნას მიღწეული. თუმცა, რა თქმა უნდა, აქაც არავინ არ უარყოფს იმას, რომ წელს შედეგები ისეთი არ ქონდა, როგორც გვინდოდა რომ ყოველს ქონოდა. ეს მოთხოვნა არის, ეს ამ მოთხოვნას პირველ რიგში თვითონები უყენებ ჩვენ თავს, ჩვენც გვიყენებენ ამ მოთხოვნებს და ну გასაგებია არ ქონდა, თუმცა არის მეორე მომენტი, რომ ფეხბურთია და პატარ-პატარა ჩავარდნები ფეხბურთში, ეს არის ჩვეულებრივი მომენტი. თავარი არის ის, რომ ეს პატარა ჩავარდნა არ გახდეს სისტემურობა ნიშნავს იმას, რომ თუნდაც მე რაც ვახსენე, რომ 5 წლის განმავლობაში ახალგაზრდულმა ნაკრებმა 3 წლის განმავლობაში 2 ევროპის ჩემპიონატი ითამაშა, 19 წამდე ნაკრებმა 5 წლის განმავლობაში 3ჯერ ელიტ რაუნდი ითამაშა, ეს ვერ იქნება კრიზისი, ვერ იქნება სისტემური. თუ რა გზით მივდივართ, ეს ყველაფერი გამოჩნდება შემდეგ წლებში და შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ამ ყველაფერზე უკვე უფრო ისეთ საუბარი გახსნათ და ღიად. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატი და ეროვნული ლიგის და ზოგადად საქართველოს საკუბო ფეხბურთის დონე. კავშირი
ამ ყველაფერსა და ნაკრებებს შორის. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არ ვიცი, რეალური ნაბიჯები არის ალბათ გადასადგმელი იმისთვის, რომ აქ რაღაცა დონე გაიზარდოს და უნდა იყოს თუ არა ნაკრები პირდაპირ პროპორციულად ქმედებაში ეროვნულ ჩემპიონატთან, საკლუბო ფეხბურთთან. რაც შეეხება კავშირებს, ასაკობრივ ნაკრებებს, რა თქმა უნდა, პირდაპირი და კონკრეტული კავშირი აქვს ჩვენს ლიგასთან, იქნება ლიგა 1 თუ ის იქნება ლიგა 2, იგივე ჩვენ მაგალითად რო ავიღოთ ეს ყველაფერი და გიდასტურებთ იმ ფაქტს, რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს საკლუბო დონეზე წარმატებას, თუნდაც იგივე ჩემი მაგალითად რომ თქვი ახალგაზრდული ნაკრების მხრივ, თუნდაც როცა გამოცდილებაზე ვსაუბრობ, მენტალობაზე ვსაუბრობ, ადაპტირებაზე ვსაუბრობ იმასთან, რომ აი მაღალი ინტენსივობის თამაშები, მაღალი სტრესის თამაშები, პასუხისმგებელი როცა ხარ ბევრი მასის გულშემატკივრების წინაშე, სავსე ტრიბუნები, ეს ყველაფერი დაკავშირებული არის იმ გამოცდილებასთან, რომელსაც ჩვენი ფეხბურთელები იღებენ კლუბებში. რაც უფრო მეტი იქნება ჩვენ კლუბებში აი ესეთი თამაშები, მით უფრო კარგი და წარმატებული იქნება ნებისმიერი ასაკობრივი ნაკრები. ეს ორჯერ ორია, ამით ახალს რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ ვუტყვი. აი სად უნდა დაიძრას ყინული? რამაც აი რაც გამოიწვევს აი უკუქცევად პროცესს, რომ რაღაცეები წავა წინ. ზოგადად ძალიან რთული თემაა. რთული თემაა და არ არის მარტივი ესე ერთ კითხვაში. ამ ყველაფერს გავლა, ამ ყველაფერს ამოწურვა ეს ერთი, მეორე. ძალიან ბევრს, ძალიან ხშირად და თითქმის ბოლო პერიოდში ყველა გადაცემაში ეს კითხვა ისმის. ამ კითხვაზე ცემთ ყველა პასუხს, მეც არაერთხელ გამეცი ამ კითხვაზე პასუხი და უნდა დაუბრუნდე ანალოგიურ სიტუაციაში, რომ ჩვენ თუ ლაპარაკობთ საკლუბო ფეხბურთის განვითარებაზე, ამისთვის საჭიროა კონკრეტული მიმართულებები, როგორც ფინანსური, ესევე სუფთა სპორტული, მენეჯმენტის საკითხები და ყველაზე მთავარი, გეგმა, მიმართულება, რომელიც უნდა გააჩნდეს ნებისმიერ კლუბს, რომელსაც აქვს იმის პრეტენზია, რომ ითამაშოს ევროთასებზე, წარმოაჩინოს თავის ქვეყანა და ისეთი ნაკადი წამოვიდეს ამ ფეხბურთელების, რომლებიც უკვე საბოლოო ჯამში შეავსებენ იმ ნაკრებებს, რაზეც უკვე თქვენ კითხვაში, რა თქმა უნდა, მაგაზეც იყო აქცენტები დასმული. ეს ყველაფერი ხო გასაგები. ეს ყველაფერი ხომ ყველამ ვიცით ძალიან კარგად, ხომ? კეთდება მეტნაკლებად. არიან ვიღაცები, ვინც ამისკენ მიდიან, არის ვიღაცები, ვინც ამისკენ დაიძრნენ, თუმცა აქ უკვე არის სერიოზული საკითხი, დგება იმისი, რომ თვითონ პასუხისმგებელმა პირებმა ამ ყველაფერზე თვითონ ისაუბრონ, ღიად ისაუბრონ ამ ყველაფერზე. მე შემიძლია მხოლოდ ვისაუბრო იმაზე, ზოგადად თუ სპორტული მიმართულების მხრივ რა პრობლემებია, იმიტომ რომ არის პრობლემები ამ მხრივ, მაგალითად აი სერიოზული პრობლემა გვაქვს თამაშის ინტენსივობასთან დაკავშირებით. თამაშის ინტენსივობასთან დაკავშირებით არის სერიოზული პრობლემა. ჩვენ ძალიან გვიჭირს და სხვათა შორის ერთ-ერთმა ფეხბურთელმა ბოლო პრესკონფერენციაზე აღნიშნა კიდევაც გერმანიის წინ, რომ ამ მხრივ ტემპში სხვაობაა, ხომ? არის პრობლემები, ამის ხო ვერავინ ვერ გაიქცევა ამ ყველაფერს რა. თუმცა უნდა გადაიდგას ნაბიჯები, არის რამოდენიმე კლუბი, რომელიც ამაზე ღიად საუბრობს, იყვნენ სხვა პოდკასტებშიც იყვნენ, ისაუბრეს ამ ყველაფერზე და გავენ ამ ყველაფერსკენ ამ ნაბიჯებს. მე მაინც ვთვლი, რომ ყოველთვის უნდა არსებობდეს კლუბებში მიმართულება, ყოველთვის უნდა არსებობდეს იდენტობა, იმიტომ რომ იდენტობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს კლუბის ცხოვრებაში. ყოველთვის უნდა იყოს ის მომენტი, რომ თუ საით მიდის ესა თუ ის კლუბი და რეალურად რა უნდა მას. ამ ყველაფრისთვის საჭირო არის, რომ კონკრეტულად ის პიროვნება, რომელიც ამ თუ იმ კლუბში და მე არც ერთ კლუბზე არ ვსაუბრობ, ზოგადად განვიხილავ ამ ყველაფერს, ამ თუ იმ კლუბში არის ადამიანი, რომელსაც უკვე აქვს იმის პასუხისმგებლობა აღებული თავის თავზე, რომ სპორტული კუთხით დაალაგებული იყოს ნებისმიერი მიმართულება, იცოდნენ ძალიან კარგად თუ რატო აკეთებენ ამას ამ ეტაპზე, შემდეგ უკვე ასაკობრივებს თავი დავანებით უკვე თუნდაც იგივე დუბლშემადგენლობა, მერე პირველი გუნდი, უნდა არსებობდეს გრძელვადიანი გეგმა, რომელსაც მიყვებიან, არ უხვევენ, თუნდაც იმ შემთხვევაშიც კი თუ რაღაც მომენტში კონკრეტული შედეგი ვერ მოიტანა ამ ყველაფერმა. დღეს ნებისმიერი საქმის წინაპირობა არის გრძელვადიანი პროექტი, გრძელვადიანი პერსპექტივა, ხედვა ამ ყველაფერს. ჩვენ ბუნებაში რომ არ ზის დიდხანს ლოდინი და სწრაფად გვინდა ყველაფერი. გასაგებია, თუმცა ამისთვის არსებობს გზა და ძალიან ბევრმა გუნდმა, ჩვენმა მეზობლებაც იგივე.
ძალიან ბევრმა გუნდმა, ესაც ერთ-ერთი მიმართულებაა, როდესაც გამოჩნდება ისეთი ინვესტორი, რომ აი ძალიან დიდ ფულს ჩადებს ამ ყველაფერში, რომ მიიღოს სწრაფი მყისიერი შედეგი. ესაც ერთ-ერთი მიმართულებაა ამ ყველაფრისთვის. თუმცა მე ეს მიმართულება ნაკლებად წარმატებული მგონია შორეულ პერსპექტივაში. ამ ყველაფერს რო ვსაუბრობ, ხო? ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენთან ყველაფერი აი კატასტროფულ მდგომარეობაშია. მე არ მაქვს ამის თქმის უფლება და არასდროს არ ვიტყვი ამ ყველაფერს. იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს პირველი ევროპის ჩემპიონატი, მხოლოდ 2 ლეგიონერი მინდორზე და საქართველოს ჩემპიონატში მოთამაშე ფეხბურთელებით დამარცხებული პორტუგალიის ნაკრები თბილისში. მეორე თაობის ფეხბურთელები 60-70% ყველა საქართველოს ჩემპიონატიდან. არ არის ისე რომ არავინ არაფერს არ აკეთებს, თუმცა ამ ხრივ რომ უფრო მეტი ნაბიჯებია გადასადგმელი, ხო, ამაზე რა თქმა უნდა ორი აზრი არ არსებობს და ამ ხრივ უნდა გადაიდგას ძალიან ბევრი ნაბიჯი და კონკრეტული ფაქტები გჭირდება ყველას იმისი თუ რა მიმართულებით ვითარდება ესე თუ ის ბლოკი. აი ეს არის მეტი არაფერი. სოციალურ ქსელში დავწერე დღეს რომ შენ იქნებოდი ჩემი სტუმარი და ჩემს გამომწერებს თხოვე რომ დაესვა ჩვენთვის შეკითხვები, ну ძირითადად შეკითხვების უმეტესობა ერთ საკითხს ეხება, რომელსაც ჩვენ აუცილებლად რომელზეც ვისაუბრებთ. ერთ-ერთი შეკითხვა იყო ანდრია ბართიშვილს თუ აკვირდებაო და როგორ შეაფასებსო ფოთის კოლხეთის ფეხბურთელზეა საუბარი. კი ბატონო, 16 წლის არის თუ 20. რაც შეეხება ბართიშვილს, რა თქმა უნდა ვაკვირდებით, თან ვაკვირდებით იმაზე ყურადღებით, ვიდრე იმას წარმოუდგენია. ძალიან ნიჭიერია. აქვს პერსპექტივა იმისი, რომ საკმაოდ განვითარდეს და არა მარტო ახალგაზრდა ნაკრებს, არამედ თუნდაც იგივე წლების შემდეგ ეროვნული ნაკრების ფეხბურთელად ჩამოყალიბდეს, მას ამის პოტენციალი ნამდვილად გააჩნია. ძალიან ბევრი გამოხმაურება ქონდა იგივე ასაკობრივი ნაკრებების სიები რომ დაიდო, თუნდაც ამ შეკრების წინ იგივე ფეხბურთელების საკითხს თუ რატო არ არის გამოძახებული ესა თუ ის ფეხბურთელი, იქ სახელდებოდა გვარები ფეხბურთელების, რომლებსაც რეალურად უნდა ეთამაშათ 19 წლამდელების შესარჩევი, უნდა ეთამაშათ ოფიციალური თამაშები, ამიტომ იქაც კომუნიკაციის შემდეგ შევჯერდეთ იმაზე, რომ ის ფეხბურთელები, რომელსაც ახლა უწევთ 19 წლამდელებში თამაში. 1-2 გამონაკლისის გარდა აუცილებლად მიიღებენ მონაწილეობას 19-ის შერჩევში და რატო? იმიტომ რომ ფეხბურთელმა უნდა გაიაროს აბსოლუტურად ყველა ეტაპი. აბსოლუტურად ყველა ეტაპი 17 წლამდე იქნება, 19 წლამდე იქნება, ახალგაზრდული იქნება თუ შემდეგ ხმათფიქრას რომ ეროვნულიც იყოს ეს ყველაფერი. რა ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ერთი, მეორე. ანდრია ძალიან პერსპექტიული ფეხბურთელია. მას აქვს ძალიან ბევრი მოსამატებელი, ძალიან ბევრი აქვს მოსამატებელი თუნდაც იგივე ათლეტიზმში ძალიან ბევრი აქვს მოსამატებელი ფიზიკური განვითარების ხრივ და ჩვენ ვაკვირდებით მის ყოველდღიურ პროგრესს, ვაკვირდებით მის განვითარების ტემპებს, თუმცა აქვე შემიძლია დავადასტურო და აქვე შემიძლია ვთქვა ის, რომ ის მოიაზრება და თუ ის მის განვითარება ისევე ტემპით წავა, როგორც ეს იყო აქამდე, დიდი ალბათობით შემდეგ შეკრებებზე ის გაფართოებული შეშლილად გვეყოლება. სხვათა შორის ჩემთვის ძალიან საინტერესოა დადაშქელიანი. დადაშქელიანი? ფოთის კოლხეთის გოლკიპერი. მე კარგია საუბარი. ხო, 18 წლის. კი ბატონო. ну ჯერ შეცდომები აქვს ბევრი, მაგრამ ძალიან საინტერესოა. ჩვენთან ძალიან ხშირად ხდება ისეთი რაღაც, რომ აი ფეხბურთელი ძალიან მაგარ გოლს შეაგდებს, ძალიან მაგრად დრიბლინგს გააკეთებს და უკვე იწყება საუბრები, მას იძახებენ აბსოლუტურად ყველა ნაკრებში. და მე მესმის გულშემატკივრის ესთეტიურ თვალსაზრისით ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან ლამაზია, მეც სიამოვნებს, ძალიან დიდი მოყვარული ვარ ლამაზი თამაშის და მეც სიამოვნებს ეს ყველაფერი, თუმცა ყველაფერს აქვს თავის დრო. ყველაფერს აქვს თავის დრო და გარდა იმისა, რომ ფეხბურთელი არის პერსპექტიული და ვადასტურებ, რომ ძალიან ბევრი პერსპექტიული ახალგაზრდა ფეხბურთელი მოდის საქართველოში, გარდა ამისა არსებობს უამრავი კონკრეტული სიტუაცია, მომენტი და განვითარება ფეხბურთელის, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მოხვიდე ამ დონემდე. ძალიან ბევრი საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები არ ვიცი, ალბათ იგივე ჭრილში განიხილავს, როგორც განიხილავს 17, 19, 18 წამის, არ არის ესე. ახალგაზრდული ნაკრების დონე ეს უკვე სრულიად განსხვავებული დონეა და ეხლა მე რო ბევრი არ ვისაუბრო,
გადავხედოთ მაშინ იმ გუნდებს საფეხბურთელები ჩამოდენ და მივხვდებით რაზე ასაუბრეთ. შენ საუბრიდან რამდენადაც მივხვდი, დიდად არ მოგწონს და არ ქსიამოვნებს, როცა აი კონკრეტული ნაკრებისთვის, ასაკობრივი ნაკრებისთვის განკუთვნილი ფეხბურთელი სხვა ასაკობრივ ნაკრებში მიდის? იძახებენ? არა, მივხვდები, პათოსი რა თქმა უნდა გასაგებია, მივხვდი მაგ ყველაფერს. უბრალოდ აი ესეც არის ჩვენი სამუშაოს ძირითადი შემადგენელი ნაწილი, ერთ-ერთი მთავარი ნაწილი. ხომ რა თქვენც ხო თქვენ შედეგებზე ხართ პასუხისმგებელი და ხო გთხოვენ პასუხს. სწორედ მაგიტო გულისხმობდი, რომ მაგიტომ დავიწყე და დიდი აქცენტები იმიტომ დავსვი იმაზე, რომ ასაკობრივი ნაკრებების დანიშნულება ცოტა სხვა რაღაცაა, ვიდრე მარტო შედეგი. რა თქმა უნდა, ნარიმანიძეზეა საუბარი. რა თქმა უნდა, სუფთა სპორტული თვალსაზრისით ნარიმანიძე ჭირდებოდა საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს, ისევე როგორც ღარიბაშვილი ჭირდებოდა 19 წამდე. აი საჭიროება ვერ დავინახეთ საქმე მაგაშია. ეს უკვე კონკრეტული სიტუაცია, ეს უკვე კონკრეტული თამაშია, ამიტომ მაგას ვერავინ ვერ გათვლის წინასწარ. მანდაც მივდივართ ზუსტად იმ ორ მომენტზე, როცა ვსაუბრობთ, რომ ახალგაზრდული ნაკრების დანიშნულება ყოველთვის ორი მიმართულება, ერთი მიმართულება შედეგი, მეორე მიმართულება უკვე ფეხბურთელების მიწოდება. ამ ყველაფერში ხო გასაგებია, რომ რაღაც მომენტში შეიძლება რაღაცას გულისწყეთა იყოს გულშემატკივრის მხრიდან, მეც ძალიან მინდოდა რომ მინდორზე ყოფილიყო, ორი აზრი არ არის ამ ყველაფერზე, თუმცა ჩემს იქეთ უკვე არსებობს ის თავარი მიზანი, რაც ეროვნული ნაკრები ქვია. ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ ყველა რომ ამ მიმართულებით ვიყუროთ და მაგიტომ ვიძახი რომ თუ ისე მოხდება რომ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები ყოველ 3 წელიწადში ორჯერ ითამაშებს ევროპის ჩემპიონატს სტაბილურად, ხო? მე ჩავთვლი რომ უდიდესი სამუშაო გაკეთდა, კეთდება, ეს ფაქტობრივად გვაქვს სახეზე და მაგიტომ ვახსენებ ის ხშირად რომ არასდროს არ იქნება ტრაგედიება ის რომ სადღაც რომელიმე ასაკობრივ ნაკრებს რაღაც ევროპის ჩემპიონატი გაუწდება. უბრალოდ აბსურდია ეს ყველაფერი და ამ ხრივ უყურებ მე ყველაფერს თორემ ხა გასაგებია მეც მინდა რომ ყველა ფეხბურთელი მოედანზე მყავდეს, ეს ჩვეულებრივი მომენტია ფეხბურთში. ეს ჩვეულებრივი მომენტია ფეხბურთში, თუმცა არის მომენტები, არის სიტუაციები, ხა თვითონაც იმ ფეხბურთელის გადმოსახედიდან რომ შევხედოთ ამ ყველაფერს. როდესაც მან იცის რომ ეროვნულ ნაკრებში იძახებენ. აი არის ესეთი მომენტები, რაც ხა ცდუნება დიდია რა თქმა უნდა. დანარჩენი უბრალოდ პროცესი, რომელიც ხანისია, ხა ევროპის ჩემპიონატი რო ავიღოთ, ხო რეალურად, თუნდაც აი მეორე ევროპის ჩემპიონატი ყველა ფეხბურთელი ჩემს განკარგულებაში იყო. აბსოლუტურად ყველა ფეხბურთელი ჩემს განკარგულებაში იყო, არა მარტო ევროპის ჩემპიონატზე. პლეი-ოფებში იმის წინ აზაროვმა თითქმის ყველა თამაში ჩემთან ითამაშა, სიგონ თითქმის ყველა თამაში ჩემთან ითამაშა. ამიტომ არის პრიორიტეტები, რაღაც მომენტში ეს სიტუაცია იცვლება, ან ესე, ამიტომ ამ ხრევს პრობლემას ვერ ხედავ ვერაფერს, თუმცა კითხვა გასაგებია. აი ეროვნული თვისებები და გუნდი. აი რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ფეხბურთელის ეს ანუ როგორ თქვა? ხო, აი ეს პიროვნება რამდენად წყვეტს ხო მენტალური მხარე და ზოგადად ის თუ როგორ უყურებს ცხოვრებას, ფეხბურთს, მეგობრობას, არ ვიცი, ის ფაქტორები, რომელიც შეიძლება სუფთა სპორტული არ იყოს, მაგრამ შენთვის თუ აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა? უდიდესი და რეალურად იმ შედეგების რაც ბოლო პერიოდში გვაქვს, მე ვთვლი რომ ერთ-ერთი მთავარი არა ერთადერთი რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ზუსტად ის მენტალური მხარეა და ის ჯანსაღი დამოკიდებულება ნებისმიერი საქმის მიმართ, იმიტომ რომ მე ამჯერ ადამიანის, რომელიც იტყვის რომ აი მე ამ საქმეში ვარ ჯანსაღი, მაგრამ ამაში რა მოხდა მე. ესეთი რამე მიუღებელია და ხშირად აღვნიშნავ ხო იმას რომ როცა ვლაპარაკობთ რაღაც ერთიან მიდგომებზე, ეს არ ხდება მარტო საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებში. ყველა ნაკრებში აი ეს მიდგომები არის ერთნაირი. ამ ერთნაირი მიდგომებში გულისხმობ დამოკიდებულებას პირველ რიგში ერთმანეთის მიმართ, გულისხმობ დამოკიდებულებას იმ საქმის მიმართ, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ვაკეთებთ, გულისხმობ დამოკიდებულებას უშუალოდ იგივე მწვრთნელების მიმართ, ნებისმიერი ადამიანი უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის პირადად თუ როგორ დამოკიდებულებაშია ჩემი ესა თუ ის თუნდაც ვარსკვლავური იმიჯის მქონე ფეხბურთელი ჩემი გუნდის სამედიცინო შტაბის წარმომადგენელთან ან გუნდის ადმინისტრატორთან. ნებისმიერი აი ესეთი ყველაზე მარტივად რო ახსნა. აი ეს მიდგომები ყოველთვის იყო ჯანსაღი და მე ამით მართლა ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ წლებია უკვე ფედერაციაში ვმუშაობ და ნებისმიერ თაობასთან, რომელთანაც შეხება მქონია
ერთი ხმა ამაღალი საუბარეც კი არ ქონია და ერთი შენიშვნის მიცემაც კი არ დამჭირებია არც ერთ ფეხბურთელზე. 7 წლის განმავლობაში არ ყოფილა შემთხვევა, რომ მე ამ ხრივ ვინმესთან რამე ოდნავ შენიშვნა მქონოდეს. ამის მაგალითები ჩვენ ვართ ის სამწნულო შტაბი, ის ხელმძღვანელობა, კონკრეტულად ის ხალხი, ვინც ჩართულია ამ ყველაფერში, თუ რა დონეზე უნდა იდგეს ეს ურთიერთობები. გული დაუწყոտია ბევრჯერ ერთმანეთზე, რასაგებია ფეხბურთელი ვერ იქნება ბედნიერი, როცა ის ვერ ხვდება განაცხადში, ვერ იძახებენ ნაკრებში, არ არის პირველ 11 კაცში თუნდაც, მაგრამ ყველა მიცის ძალიან კარგად, რომ ამის იქეთ არსებობს ერთი მთავარი. ჩვენ შეიძლება არ ვიყოთ ერთმანეთის მეგობრები და საერთოდ არ არის საჭირო, რომ ყველა ერთმანეთის მეგობარი იყოს, თუმცა პატივისცემა ეს არის სიტყვა, რომელზეც დაფუძნებულია ნებისმიერი ურთიერთობა, განსაკუთრებით იმ საქმეში, რომელსაც ჩვენ ვიმსახურებით, იმიტომ რომ ამდენ ადამიანთან იპო ის ერთი შემაკავშირებელი, რაც საბოლოო ჯამში მე გიყვანს იმ შედეგებთან, რომელიც ჩვენ მქონდა, არ არის მარტივი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც დგას ამის უკან, ძალიან ბევრი რაღაც არის გასავლელი, გულისწყეტები, ახსნა, საუბარი ერთ-ერთზე, საუბარი იგივე გუნდურად, საუბარი თეორიის ოთახში, ამიტომ ბედნიერი ვარ იმით, რომ ის თაობები, რომელიც მოდიან, საერთოდ უპრობლემოები არიან ამ ხრივ. და მათ გათავისებული აქვს ერთი მთავარი, რომ ერთია ურთიერთობა პირადი და მეორეა ის მთავარი მიზანი, რასაც ემსახურება ნებისმიერ ასაკობრივი ნაკრები. და დარწმუნებული ვარ, რაც დრო გავა, ეს კიდევ უფრო და უფრო წამოვა, იმიტომ რომ ეს რეალობა მოიტანა, იგივე თუნდაც რო ვადარებ აი ჩემი თაობის ნაკრებები რო გავიხსენო, იქ არ იყო ესეთი სიტუაცია და როდესაც მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ არ შეიძლება ფეხბურთში იყოს ეგო და როცა ესპანეთი ჩვენ მოგწონს და მარტო საფეხბურთო, სუფთა საფეხბურთო იმეებით რომ ვაფასებთ, ამის უკან დგას უდიდესი მენტალური სამუშაო, რომელიც არის ჩატარებული 10 წლეულების განმავლობაში. არავინ არ დაიჯეროს, რომ პირველი 10 წლის განმავლობაში იგივე შედეგი ჰქონდა ესპანეთს, რაც აქვს ახლა. ისინი ხან ნაყოფს იღებენ ამ ყველაფერს. და ამის თავი და მთავარი არის ერთი სიტყვა, რომ სიტყვა მე არის გვერდზე გაწეული და აბსოლუტურად ყველაფერი მიდის ისე, რომ ჩვენ აი ეს ჩვენ არის საკამოსავალი წერტობთ ამ ჩვენს იმდენი განშტოება და იმდენი დეტალი აქვს, მაგაზე ხა ვერ ვისაუბროთ, მაგრამ მიმართულება ჩვენი ეს არის. როგორი ტიპის მწვრთნელებს განეკუთვნები, როგორ ფიქრობ, ლოიალური ხარ, მკაცრი ხარ, აი როგორი ტიპის მწვრთნელი ხარ? ჩვენ უკვე საუბრობთ მართვის სტილზე. მართვის სტილზე, მენეჯმენტის ერთ-ერთი ფორმა, თუ როგორ უნდა მართოს გუნდი ამ და იმ მწვრთნელმა, საერთოდ ძალიან ბევრი რა ამართლებს შენი გამოცდილებით, აი ასე მიპასუხე. კონკრეტულად ჩემი გამოცდილებით საქართველოს ნაკრებში, იქ სადაც მე ვმუშაობ, ამართლებს მწვრთნელის ტიპი, რომელიც უფრო არის მხარდამჭერი, უფრო არის კარგი მეგობარი, არის პირდაპირი ღია, არასდროს არ ერიდება პირდაპირ თქმას, დასაბუთებულად რა თქმა უნდა, არის სამართლიანი. ყველას აძლევს განვითარების საშუალებას მის ირგვლივ მყოფ ხალხს, დაწყებული სამწვრთნელო შტაბით დამთავრებული ფეხბურთელებით, მსჯელობს ღიად საკითხებზე, არასდროს არ იტყვის იმას, რომ მე ესე მინდა და ესე იქნება. ჩვენთან ამ ეტაპზე ეს ამართლებს, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ეს იარაღი უნდა ეჭიროს მწვრთნელის ხელში. ეს მაგას არ ნიშნავს. რეალურად ჩემი მიდგომა ეს არის, თუმცა რამოს სვანაძეს არა მარტო ნებისმიერ მწვრთნელს, ვისაც აქვს იმის ამბიცია, რომ მაღალ დონეზე იმუშაოს, უნდა შეძლოს ადაპტირება ნებისმიერ სიტუაციასთან, რომელიც შეიძლება მას დახვდეს. იმიტომ ხო იცვლება არა ბევრი რაღაცა. იყო აი მაგალითად ხა ძველი თაობის მწვრთნელები რო ავიღოთ, იქ უფრო ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული იყო იმაზე, რომ აი მე ესე მინდა, ესე იქნება. დღეს ეს აღარ არის ესე. არა მარტო ჩვენთან, არსად აღარ არის დღეს ესე. ჩვენ ვერ ჩამორჩებით ამ ყველაფერს, თუმცა შენ შეიძლება შეგხვდეს კონკრეტული ფეხბურთელი, ან ფეხბურთელების ჯგუფი, რომელთაც ეს მიდგომა არ ჭრის. ამიტომ ნებისმიერი მოდელი მართვის, რომელიც არსებობს ბუნებაში, მე ვთვლი, რომ მწვრთნელს, რომელსაც ამბიცია აქვს იმის, რომ მაღალ დონეზე იმუშაოს, უნდა ფლობდეს ნებისმიერს, რომ გამოიყენოს სიტუაციაში ინდივიდიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ნებისმიერი სიტუაცია თავიდან ბოლომდე არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ ტიპთან გვაქვს ჩვენ შეხება ფეხბურთელის თუ ფეხბურთელთა ჯგუფის. საქართველოს ნაკრები, ეროვნული ნაკრები მე ხა რაღაცა ესეთ კონკრეტულ შეფასებებს არ მოგთხოვ, რაღაცა ისე რომ არ გამოვიდეს რაღაცა რაც არაკოლეგიალურია. ესეთი, მაგრამ აი ესე გკითხავ, რა სინდრომია სახეზე ეროვნულ ნაკრებთან მიმართებაში. არის ბევრი საუბარი
იმაზე რომ რაღაცა გადაღლილია ნაკრები თუ რაღაცა ეს ემოციური რაღაცა ვერ დაძლია ნაკრებმა თუ რას ხედავ შენ აი პროფესიული თვალსაზრისით პროფესიონალური თვალსაზრისით პირველ რიგში აღნიშნა აუცილებლად იმას რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები დღევანდელი სახით სამწვრთნელო მთავარი მწვრთნელით დაწყებული ნებისმიერი ფეხბურთელით დამთავრებული არის ეს ნაკრები რომელმაც ჩვენ ძალიან ახლო წარსულში შარშან მოგვანიჭა ის უდიდესი ბედნიერება აუსრულა უდიდესი ოცნება ყველა თაობის გულშემატკივარს აბსოლუტურად საქართველოში სამუდამოდ შევიდა ქართული ფეხბურთის ისტორიაში დაწყებული ველისანიოლით დამთავრებული ნებისმიერი ნაკრების წევრით თუ იმ ხალხით ვინც სათავეში იდგა ამ ყველაფრის, ხო? ფედერაციას გულისხმობ, რა თქმა უნდა და ამ ეს ისე დარჩება ყოველთვის. მეორე მომენტი ახლა, რასაც მე ახლა ვხედავ ამ წუთში, არის ის, რომ დაიწყო ის, რაზეც ძალიან ბევრს და ხშირად საუბრობს ჩვენი მთავარი მწვრთნელი ვილის ანიოლი, ეს ეხება გაახალგაზრდობის პროცესს რამოდენიმე პოზიციაზე, ეს ეხება უკვე ცვლილებებს სათამაშო მოდელში. მაგრამ ამას თაობათაც ხო ვერ დავარქმევთ. კონკრეტულად რაღაც სიტუაციაში, კონკრეტულად გოლში შეგვიძლია რომ თაობათაც უზრუნოს ამ ყველაფერს. ამიტომ მე ვერაფერს ვერ ვიტყვი იმის იქეთ, გარდა იმისა, რაზეც საუბრობდა ვილი, იმიტომ რომ ის არის პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე და მე მას ხოლმე წარმატებას უსურვებ, დარწმუნებული ვარ, მანამდეც ქონდა ჩვენ რთული პერიოდები, იგივე რომ ნაკრებსაც შეეხება, მანამდეც ქონდა ჩვენ რთული პერიოდები, როდესაც ძალიან ისე იყო განწყობილი, თუმცა ამის შემდეგ იყო გასული ევროპის ჩემპიონატზე. და უკვე ჯგუფური ეტაპის დაძლევა უკვე ევროპის ჩემპიონატზე. ძალიან დიდი ამბავი, რომელიც გაკეთდა საქართველოში და რომელმაც თავიდან ბოლომდე შეცვალა მენტალური მხარე ქართული ფეხბურთის და ის მოთხოვნები, რაც დღეს ხალხშია, სრულიად ლეგიტიმური სხვათა შორის, ხომ? ზუსტად იმიტომ არის. იმიტომ თხოვენ საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს. ყველა თამაშის მოგებას რომ საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები იყო ის პირველი ნაკრები კონკრეტულად ასაკობრივ 21 წლამდელებში, რომელმაც ითამაშა ორი ევროპის ჩემპიონატი. იმიტომ თხოვენ ეროვნულს უფრო მეც რომ ეროვნული იყო ის, რომელმაც და ეს ხალხი იყვნენ ისინი, რომელმაც აუსრულა ძალიან დიდი ოცნება ყველა თაობის გულშემატკივარს. ხდება ეს ყველაფერი, თავიდანვე აღნიშნე, ხო, რომ ვერ დავამთავრეთ წელი ისე, როგორც ყველას გვინდოდა, თუმცა ცხოვრება, ფეხბურთი აგრძელდება ეს ყველაფერი და ძალიან მოკლე პერიოდში ჩვენ უკვე შეგვიძლია პასუხისგაცემა იმაზე, თუ რა როგორ და რანაირად იქნება. აი რომ გითხარი და დავწერე შენი სტუმრობის შესახებ თქო ძალიან ბევრი ხა ჩემთვის მოულოდნელი კი არ არის გამბავი დავდივარ და საფეხბურთო წრეებთან წლებია ურთიერთობა მაქვს და დაახლოებით ვიცი დამოკიდებულება შენს მიმართ ჩვენი საზოგადოების ეს არის არ ვიცი ნდობის და პატივისცემის ძალიან მაღალი ხარისხი და შემთხვევითი არ არის ის რომ გაჩნდა დავშოთ იმ შემთხვევაში თუ ვილის ანიოლი დატოვებს დაკავებულ თანამდებობას რომ ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად განგიხილავენ შენ თუ ყოფილა ამაზე რაიმე ტიპის საუბარი და როგორია შენი დამოკიდებულება ამ ფაქტისადმი პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ არანაირი საუბარი ამაზე არ ყოფილა ვერც იქნებოდა და არც უნდა ყოფილიყო ეს ჩვეულებრივი მომენტია. ამდენი წელია ერთად მოვდივართ, ერთად ვმუშაობთ, ერთ საქმეს ვაკეთებთ. ძალიან ბევრჯერ მქონდა მომენტები, როდესაც მე თვითონ უშუალოდ მონაწილე ვიყავი, იგივე თუნდაც ევროპის ჩემპიონატის, თუნდაც მანამდე კიდევ ერთ შეკრებაზე და არა ერთს ამით ორ-სამ შეკრებაზე ვახდი ეროვნულ ნაკრებს, ამიტომ ეს ყველაფერი განიხილება როგორც ერთი მთლიანი ორგანიზმი. ჩემი მუშაობა, ქვემოთ ნაკრებების მუშაობა, ეროვნული ნაკრების მუშაობა, ეს ერთი მთლიანი ორგანიზმი, ამიტომ ამაზე საერთოდ საუბარი არც ყოფილა და არც უნდა ყოფილიყო. ეს ერთი. და მეორე და ყველაზე მთავარი, ხო? ნებისმიერი ადამიანი ოცნებობს, ხო, რაღაცაზე. მე აქ არ არის მარტო ჩემზე საუბარი, ხა არ არსებობს საქართველოში ალბათ ფეხბურთელი, რომელიც არ ოცნებობდეს იმაზე, რომ ეროვნულ ნაკრებში მოხვდეს და თუ მწვრთნელობაზე მოდის ქართველი მწვრთნელი ხდება და რაღაც პატარ-პატარა ლოკალური წარმატებებს აღწევს, ალბათ ყველა მაგას ოცნებობს საბოლოო ჯამში, ხო? თუმცა ნამდვილად არ ვიღლე ამ ყველაფერზე ფიქრით თავს. ზოგადად არასდროს არ მჩვევია ის, რომ აი ან ვინმეს უყურო, ან ვინმეს რაღაცაში შევეჯიბრო, ან რაღაცა წარმოუდგენელია, ეგეთ რამე სრულიად წარმოუდგენელია. ჩემი ყოველდღიური რუტინა ერთადერთი არის ის, რომ მე ვიყო ყოველ მეორე დღეს უფრო და უფრო
წარმატებული. მე მივაღწიო განვითარების მაქსიმუმს და ყველაზე მთავარი ჩემში არ ჩაქრეს ის ყველაზე მთავარი ის თუნდაც იგივე ენერგია, თუნდაც იგივე აი ის წვნელს და აი ვისაც ფეხბურთი უთამაში ან თუნდაც მწნელები მიხვდებიან რაზე მაქვს საუბარი ძალიან დიდი აზარტი ახლავს ამ ყველაფერს. ერთ ხარეს დგას უდიდესი სტრესი, მეორე ხარეს დგას ძალიან დიდი აზარტი. რომ რაც შეეხება ამ მწნელობას, ხო? თუ ეს აზარტი ჩემში ჩაქრა და ჩემთვის სულ ერთი გახდა სამწნელო ამბავში. ის ყველაფერი რომ რას ვიზავ მოვიგებ, წავაგებ ფრეს ვითამაშებ, როგორ განვითარდები დღესად ვმუშაობ, ხვალსად ვიმუშაობ. მე თუ მაქსიმალური მიზნები არ დავისახე, ხო? მაშინ მე მწვნელი აღარ ვიქნები და ეს ხვალაც რომ მოხდეს, რამასვანაც მწნელობას უკვე თავს დაანებებს, იმიტომ რომ ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ნებისმიერ განვითარებაზე ფიქრე და ჩემი ყოველდღიური საზრუნავი მხოლოდ და მხოლოდ ის არის, რომ მე განვითარდე, მე წავიდე წინ, მე რა შეცდომებს მაქვს დაშვებული ის გავანალიზო, იმ შეცდომების პრევენცია გავაკეთო, კიდევ იმაზე ვიფიქრო, როგორ არ ჩამოვრჩე, როგორ კიდევ უყურო ძალიან ბევრს ტოპ გუნდისა, ტოპ ნაკრებების თამაშზე, რომ თანამედროვე ტენდენციები დავიჭირო, ფეხბურთი როგორ ვითარდება, საით მიდის, ამიტომ იმდენი საქმეა, ჯერ ამაზე ვარ მთლიანად გადართული. დანარჩენი მომავალი გვიჩვენებს რა იქნება, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და მინდა რომ წარმატება უსურვო ნებისმიერ მწვრთნელს ფედერაციაში და რა თქმა უნდა ვილისაც. არ არის საქართველოში ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელობა მარტივი საქმე რა. აი თითქოს აი ხა ბევრი წელია და ბევრი მწვრთნელი მახსოვს ეროვნულ ნაკრებში შესაბამისად ამ სფეროში რაც ვარ და ზოგადად ქართული ფეხბურთის გულშემატკივარი რაც ვარ. აი თითქოს უფრო მეტად მომთხოვნია ქართული საზოგადოება ქართველი სპეციალისტების მიმართ და იცი კიდევ რა მომენტი მაქვს დაჭერილი თითქოს უცხოელი მწვრთნელი უფრო დიდი ავტორიტეტია მათთვის. აი თეორიულად რომ დადგეს აი ეს მომენტი შენ მენტალურად თუ ხარ ამ ყველაფრისთვის მზად აი მაგაზე თუ გიფიქრია? არ მიფიქრია სიმართლე გითხრა ჯერმა ყველაფერზე და რეალურად ამიტომ აქედან გამომდინარე თქვენს კითხვაში უფრო იმას დაუბრუნდები როცა აი ქართულ მწვრთნელებზე უფრო მეტი როცა მოთხოვნა მაგაში გეთანხმებით და აქვე მინდა აუცილებლად გამოვყო ის ფაქტორი რომ რატომღაც ბოლო პერიოდში ქართულ მწვრთნელებზე უფრო მეტი კრიტიკა მომდიოდა იგივე გულშემატკივრიდან, ხო? ის რომ ქართული გულშემატკივარი მომთხოვნია, ეს ყველაფერი გასაგებია, თუმცა 10 მაგათ მომთხოვნია, როცა საქმე ნაკრებს ეხება. როცა საქმე ნაკრებს ეხება, 10 მაგათ მომთხოვნია, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ნებისმიერი ქართული კლუბი, ამოდი არ ვიტყვი ბაიერნს, რომელიც ეთამაშება თუნდაც აი რომელიმე ბუნდესლიგის გუნდს და იქ ხომ დარწმუნებული ვარ, რომ საერთოდ არ იქნება მის მოთხოვნა, რომ შენ გინდა თუ არ ამას უნდა მოვუკვირ. ნაკრებებში არის ეს მოთხოვნები. ამიტომ ამ ხრივ მომთხოვნი უფრო სანაკრებო დონეზეა ქართული გულშემატკივარი ვიდრე საკლუბო დონეზე. ყოველ შემთხვევაში ტენდენცია ბოლო წლებში ესეთია. მეორე ხო ხარ ქართულ მწვრთნელებთან მივედით, ხო? ძალიან ბევრი ძველი თაობის, ახალი თაობის, ჩვენზე ქვემოთაც მოდიან მწვრთნელები, ქართული მწვრთნელები ძალიან ნიჭიერები არიან და ვერავის ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ქართული მწვრთნელი ნიჭიერი არ არის, ეს უბრალოდ გამორიცხულია. აქაც იგივე მომენტები გვიდგას ჩვენც. რომ გამოცდილება და რაც შეიძლება მეტი და მეტი აი იმ დონეზე გასვლა და მუშაობა. იმიტომ რომ ნებისმიერი უცხოელი რომ ჩამოვიდეს და ადგილები გაუცვალოთ, ხო? ძალიან გაუჭირდება ამ რეალობაში მუშაობა და ამის არაერთი მაგალითი გვაქვს ჩვენ სახეს ეს ფაქტებით გიცდება ეს ყველაფერი. უცხოელ მწვრთნელებს რაც შეეხება. ვინმე არ იფიქროს რომ მე უცხოელი მწვრთნელის წინააღმდეგ ვარ პირიქით. ნებისმიერი მაღალი დონის უცხოელი მწვრთნელი ჩამოსული და ჩამოდიან ხო ჩვენთანაც უცხოელები ძალიან ბევრი ძალიან კარგად მუშაობს, ხო? იმას სიახლე შემოაქვს. და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ უკვე ჩვენ მწვრთნელებს უკვე ბევრ რამეზე უწევთ ფიქრი, დაფიქრება, იქ ტაქტიკური ჭიდილი მიდის, უკვე ეს არის ჩემპიონატის სრულობის თამაშებზე მაქვს საუბარი, ხო? მაგრამ ის რომ ქართული მწვრთნელების მიმართ უფრო მეტია კრიტიკა და მოთხოვნა, ნუ ესეც ფაქტია და აქვე მინდა ვთქვა ის რომ პირიქით არის ეს ყველაფერი ქართული მწვრთნელები ძალიან კრეატიულები არიან, ძალიან ნიჭიერები არიან და ჩვენ თუ რამე გვიშლის ხელს, ეს არის ის რომ რაც შეიძლება მეტი თამაში მაღალ დონეზე. ქონია თუ არა შემოთავაზება კლუბიდან? ანუ აქ ნაკრებში უფრო კომფორტულად გრძნობ თავს თუ აი ყოველდღიურობა გინდა თუ არა გახდეს შენი ფეხბურთი? მინდა რა თქმა უნდა
არ არსებობს საინტერესო ყოველდღიურად იყოს ჩართული ამ ყველაფერში. შემოთავაზებები რა თქმა უნდა იყო, ბუნებრივი პროცესია ესეც ყველაფერი. თუმცა ერთ უნდა აღნიშნო აუცილებლად, რომ მე ვმუშაობ ქვეყნის მეორე გუნდში და ეს არის არა მარტო ის, რომ სიამაყით განაცხადა მოსწავლეების პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ მოვედრო რომ რამასვანაძე აღარ იქნება საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების ყველა მეც ვიცი ძალიან კარგად რომ მთელი ცხოვრება ახალგაზრდულ ნაკრებში ვერ ვიქნები. თუმცა მე უფრო გამოჩნდება ის ყველაფერი თუ რა კეთდებოდა ამ პერიოდში, არა მარტო რამასვანაძეს მხრიდან, გასაგებია რომ მე ვარ თავი წვლილი, მე ვარ პასუხისმგებელი, მაგრამ იქ არის ძალიან დიდი გუნდი, რომელიც ჩართული იყო ამ ყველაფერში და ამას ემატება სრული მხარდაჭერა უკვე ფეხბურთის ფედერაციის მასშტაბებში. სრული მხარდაჭერა, სრული კომფორტი ჩვენს მიმართ შექმნილი, იმიტომ რომ ჩვენ გავაკეთოთ ის, თუ რას ვაკეთებთ ახლა. ბევრი შემოთავაზება იყო, ბევრი, თუმცა ყოველ ჯერზე ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ გავაგრძელო ის გზა, რომელიც დაწყებულია, იმიტომ რომ ვაცნობიერებ ერთ რაღაცას, რომ მარტო რამასვანაძის კარიერაზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი ერთ მთლიან დიდ გეგმაზე, რომელიც ხორციელდება, რომელიც წინ მიდის და ჩემს როლზე აი ამ გეგმაში და სანამ ჩემი როლი ისეთია, როგორც დღეს არის და ხო, მაშინ მანამდე ალბათ რამასვანაძე ამ ყველაფერს გააგრძელებს, თუმცა არავინ არ იცის ხვალ რა მოხდება, იმიტომ რომ ნებისმიერ მწვანელის ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც უწევს გადადგმა ისეთი ნაბიჯის, რომელიც იმ მომენტში თulis რომ საჭიროა მისთვის ნაჩვენებლად გამოჩნდება უბრალოდ დღესდღეობით ისე ვისია ყველაფერი როგორც იყო გუშინ და გუშინ წინ. ქართულ გულშემატკივარზე რას ფიქრობ? ქართულ გულშემატკივარზე ფიქრობ ერთს, რომ ყოველთვის გრძნობდი მათ ხარდაჭერას. რა თქმა უნდა, უმრავლესობა მოსყიდველობაში. არიან, რა თქმა უნდა, კატეგორია, რომელსაც ნამდვილად ვერ გავიგე თუ რატომ და რანაირად და ის, მაგრამ თუმცა მაგიტომ არის საინტერესო ფეხბურთი და ჩვენი საქმიანობა, რომ ძალიან ხშირად, ხომ, თუნდაც უარყოფითად განწყობილი იგივე რაღაც, ვთქვათ, კომენტარი იქნება თუ პირად საუბარში იქნება თუ რაღაც გავიგებ თუ რაღაცა, იქაც კი შეიძლება იპოვო ის თუნდაც მცირე სიმართლის მარცვალი, რასაც შემდგომში გამოიყენებ ამ ყველაფერს, ამიტომ აუცილებელია ის არ არის იმის აუცილებლობა რომ აინდა მაინც ყველას უყვარდნო ეგეთ რამე წარმოუდგენელი საფეხბურთო მწვრთნელი არ შეიძლება უყვარდეს ყველას. აქ ამ ხრივ მე სულად ნორმალურად აღვიქვებ და უყურებ ამ ყველაფერს და ძალიან ბევრი უარყოფითიდან ძალიან ბევრი გამომიყენებია. ჰეითერებზე მაინდა მაინც არ მაქვს უბრალოდ თქვა კრიტიკული რაღაც იქნება ამაზე მაქვს საუბარი და მეორე მომენტი უკვე ის არის რომ ყოველთვის მადლობელი ვიქნები მათი. ყოველთვის მადლობელი ვიქნები, იმიტომ რომ ჩემს ნებისმიერ ნაბიჯზე, თამაშზე, წაგებულზე, მოგებულზე, მაღალ დადებულ შედეგებზე თუ ვერ დადებულ შედეგებზე ყოველთვის გრძნობდი მათ ხარდაჭერას და ყოველთვის გრძნობდი იმას, რომ გულწრფელად არიან ჩვენს გვერდით და ყოველთვის მართლა დიდ ძალას გვაძლევდნენ. ხა წარმოუდგენელი კადრები იყო პირველი ევროპის ჩემპიონატი საქართველოში. უბრალოდ წარმოუდგენელი მთელი ცხოვრება და სადაც არ უნდა იყოს რამასვანაძე ხვალ იმას არ დაივიწყებს არასდროს. არა მარტო იმიტომ რომ პირველი იყო მის ცხოვრებაში, არამედ იმიტომ რომ უბრალოდ აი ესეთი ერთიანობა და ესეთი სულისკვეთება და ესეთი გვერდზედგომა რა თქმა უნდა უბრალოდ წარმოუდგენელი იყო და ეხლა იყო ათენში კიდევ წარმოუდგენელი, უბრალოდ წარმოუდგენელი დახვედრა მოგვიწვეს ჩვენმა ათენში ცხოვრება თანამემამულეებმა და ყველაზე მაგრად ის გამიხარდა რომ ის ახალი ფეხბურთელები რომელიც ჩვენთან იყვნენ ალბათ პირველად იგრძნეს თავის ცხოვრებაში თუ რას ნიშნავს ნამდვილი გულშემატკივარი. ამიტომ რა თქმა უნდა მადლობა მათ. ძალიან დიდი მადლობა შენ. რამას სტუმრობისთვის მე მგონი ყველა შეკითხვა, აქტუალური შეკითხვა დავსვი. ჩემი პატივისცემა შენ და მე ყველასთვის ცნობილია ეს და ზოგჯერ სუბიექტივიზმში გადამდის ხოლმე, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დღეს ეს ჩემმა მაყურებელმა ვერ იგრძნო და მაქსიმალურად ობიექტური ვიყავი შენთან მიმართებაში. ყოველ შემთხვევაში რა შეკითხვაც მინდოდა რომ დამესვა, ყველაფერი დავსვი და სინდისის სუფთამა. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები. თქვენ ანიკოს პოდკასტს უყურებდით.
მე მომავალ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით, იქამდე ველოდები თქვენს კომენტარებს, თქვენს მოწონებებს ჩემს ვიდეოებზე და აუცილებლად გამოიწერეთ დაგვრილე სპორტი. მომდევნო ეპიზოდამდე გემშვიდობებით, მადლობა რომ მიყურეთ.